მოგესალმებით ყველას. მოდით ერთად ვისწავლოთ რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ დავწყნარდეთ. განსაკუთრებით ცხოვრებისეულ ისეთ მდგომარეობაში, რომელშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით. არა აქვს მნიშვნელობა სადა ვართ, სახლში თუ გარეთ, გავაკეთოთ რამდენიმე ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. სამჯერ, ოთხჯერ მაინც დაახლოებით და ამის შემდეგ გავიმეოროთ წინადადება ჰაშემ მელეხ, ჰაშემ მალახ, ჰაშემ იმლოხ, ლეოლამ ვაედ. გავიმეოროთ ეს წინადადება რამდენიმეჯერ, სანამ არ ვიგრძნობთ, რომ დავწყნარდით. ამის შემდეგ შეგვიძლია გამჩენს მოვთხოვოთ ნებისმიერი სათხოვნელი, რაც გვაქვს და შეგვისრულოს გამჩენმა. ძვირფასებო, ეს არის ქაშერი მედიტაციის ერთ-ერთი ნაირსახეობა. მე გახლავართ სარა ლალი, ბუნებრივი ჯანმრთელობის მრჩეველი და აგრეთვე კაბალისტური მკურნალი. შეგიძლიათ მომმართოთ ტელეფონზე 050 789 03 49. აბა, კარგად მიყვარხართ ყველა.